Ιδιμαδοπαπούσμισατουις, ჩვენი ტრევანდელი შეხვედრისთემა ესეთი შევარჩიეთ. Ქართული ავტომობილის, საქართველოს ავტომობილიზაცია, უში, დღეს, ხვა, ურმი და მერსედესამ. Რატო მერსედესამ? Ჩვენ ქართველებს გვიყვარს ხოლმე აჩერება რაღაც ბრენდის მოდელის, რომელთანაც შემდგომ ვაიგივებთ ხოლმე. Მაგალითად, ჩვენი წინათაობა, ტაქსებს, რომელიც თბილისში იყო ხოლმე ვოლგები, გავსოთ მოახსენება, ვოლგა ტაქსზე დახდა რატომაც. Თითქოს არ იყო საკმარისი, რომ მაზმისთვის ტაქსიზე წოდებინა. Ან თუნდაც მაგალითად ეხლაც დღესაც ხშირად გაგვიგია, რომ აი ასლი რო გადავიღოთ რაღაც დოკუმენტს, ჩვენ მას ამ აპარატს ქსეროქს უწოდებთ. თუმცა ხარ ძალიან ბევრი ფირმაა, რომელიც ამ ასლს და მართლებით უთხრებით და სწორად უთხრებით პირის გადაღება ღია, პირ გადასაღები აპარატები. ამიტომ მეც შევარჩიე მერსედესი, ესეთი სახელწოდება ამ ძველი ინერციით. Რატომ ურბიდა? Თი შეხედვით შეიძლება ჩვენ მოგვიჩვენოს, რომ რა კავშირი აქვს აი საქართველოს ავტომობილიზაციასთან ურებს. აი შესავალში მე მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო მეტად ესეთი მნიშვნელოვან დეტალს, რომელიც შეიძლება ჩვენ ყველა მეტად ვიამბოთ. პირველი რამდენ ადამიანს ახავს მანქანა აქ დამსვენებთან, თუ შეიძლება რომ უმეტესობას. აბა თქვენ ალბათ გაგიგიათ, ტაქსის ღოლისგან მაინც გაგიგიათ, რომ ავტომობილს გააჩნია ესეთი მოწყობილობა დიფერენცია. დიფერს ეძახიან ხოლმე. ესეთი შემოკლებით ხალხური სახელწოდება. დიფერენციალის დანიშნულება ალბათ გახსოვთ, შეახსენებთ, იცით, რომ აი მაგალითად მარცხნი რო მოუყვა, მარჯვენა თვალი უფრო მეც უნდა ტრიალებდეს მარცხენა ნაკლებს და შესაბამისად, როდესაც მარცხნი მოუყვა. Ეს დეტალი რო არ ქონდეს ავტომობილს, ხო, ჩათვალეთ, რომ ავტომობილის საბურავები იქნებოდა ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ივლიდა გათრევის რეჟიმზე, ცვეთის რეჟიმზე, მიდრე კილება იქნებოდა მოცურებისაკენ, აქ მე ავტოსპორტის წარმომადგენლებსაც ხედავ, ისინი ამ მეთოდს ძალიან კარგად იყენებენ ხოლმე თვლების დაბლოკვას, ბლოკირების, როდესაც მართლა უნდათ კონტროლირებადი ცურვით გაიარონ მოსახვევი, მოკლედ ძალიან ცუდ დღეში იქნებოდა რიგითი მძღოლი ეს დეტალი რო არ ქონდეს. ბევრმა არ იცის, რომ ეს დიფერენციალი ვისი მოგონილია ან სად არის მოგონილი. აღმოჩნდა, რომ პირველად ეს პრინციპი დიფერენციების კუთხური სიჩქარის, აი ამ დაყოფის, გამოყენებული არის ურემზე, რომელიც არის ნაპოვნი თრიალეთის ქედის გათხრების დროს. ჩვენ წელთაღრიცხვამდე რამდენიმე საუკუნით იქეთ და ინახება აი აქედან დაახლოებით 100 მეტრში ჯანაშიას სახელობის მუზეუმში. და სხვათა შორის მე მინდა გითხრათ, რომ ამ ურემზე არის პირველად გამოყენებული პრინციპი, როდესაც ბრუნვიდან გორბაზე გადავიდა მექანიზმი. ადრე ღერძი იყო ეს პერიოდი, როდესაც ცხენი მოიშინაურა ადამიანმა, როდესაც შუმერებმა ბორბალი გამოიგონეს, როდესაც იქ მორებს უყენებდნენ დიდ, ვთქვათ, ჩვენი ადამიანები ზოგადად წინაპრები რამდენიმე ათეული საუკუნის წინ, რომ ის ქვა გადაეგორებინათ, ანუ გორვა გადაიყვანეს ბრუნვაზე, ანუ თვალმა ბრუნვა დაიწყო ღერძზე. სხვათა შორის ეს ძალიან კარგად აქვს აღწერილი ჩვენს ცნობილ ქართველ მეცნიერს წიგნში „ქართული ხალხური ტრანსპორტი“. ასე რომ ურმით შეგვიძლია ნამდვილად ვიამაყობოთ. სხვათა შორის ამ ქართულ ურებს გააჩნია ყველა ის ელემენტი, რაც თანამედროვე ავტომობილს გააჩნია. ეს არის ჩარჩო, რომელზეც დამაგრებულია ეს აგრეგატები, ეგრეთ წოდებული რამა. ეს არის ღერძი, ეს არის ბორბალი. მე ემშნევა ქართველი კაცი შეაწუხა ეს ბორბალი რო ჭრიჭინებდა ამებაზე, ხო, ამ ხის ღერძზე და ღორის ქონი ჩადო იმ მორგსა და ღერძ შორის, ხედავ მორგვი გაჩნდაო, ხო, ეგრეთ წოდებული სტუპიცა, ხო. მე რო გაცხელდა ეს ქონი ამში, გარეთ გამოჟვენა. ეხლა ამაში აწუხა ქართველი კაცი, ადგა და ასევე ღორის ტყავისგან გამოჭრა ესეთი უხეში რაღაც ესეთი გვალი, რომელიც მიაბარა და ამას ქვია ჩობარი.
Ხომარ გამახსენებთ რა ქვია მას სლენგით ყოველდღიურობაში მას ეძახიან სალმიქს ეძახიან. ასე რომ ესეც შეგვიძლია ჩვენ მივითვალოთ ეს გამოგონება, შეჭიროება ამ ჩვენი ურმის თვლის შეზეთვის. შემდგომ ეს თვალი რო არ გამოძვრალიყო და ხო მას გაუყარეს სპეციალური ისეთი პატარა წკივი, რომელსაც ტექნიკური ტერმინოლოგიით შპონკას ეძახიან, სოგმანი. ანუ ჩვენი ტერმინოლოგია არის ურმის და წისქვილის ავტომობილო ტერმინოლოგია, ძირითადად დამყნობილია ურმის და წისქვილის ტერმინოლოგიაზე და ჩვენ ამ ურმებში მართლაც როიტყვიან უსე ჭარბში პრემსფერი. ძალიან წინ წავიციეთ. ერთი საინტერესო დასავლეთში ალბათ თქვენ რიგი ქცევიათ, იმერეთში, ზედა იმერეთში ესეთი ურემია, უკან აქვს ორი პორბალი და ხელანები მიწაზე დასთმებს. აჩაჩა ურემი ქვია. ანუ ასვლის დროს უკან არ დაგორდება ეს ურემი, იმიტომ რომ მიწაში ჩაერჭובה, ხოლო ჩამოსვლის დროს წონა გადანაწილდება გამწევ ზალას და არ ვიცი, ხარია შებული თუ ცხენი იქნება შებული, მასა და მიწაზე გათრეულ ხელანას შორის. ეს მეტად საინტერესო გამოგონებაა. სახელწოდებებიც აქედან წამოვიდა. მე ალბათ თქვენ გაგიგიათ ესეთი ჩვენ გვინდა არ გვინდა შემოგვეჭრა ესეთი ბარბაროსულად სხვადასხვა სიტყვები. გაგვიგი ალბათ ხრაპავენ, ხო? ქართულად ამას ხუტუნა ქვია და მართლაც წისქვილის ის ნაწილი, სადაც ეს სარეკელას დროდადრო აწევს და დაწევს ხოლმე, ხო? სწორედაც რომ ხუტუნა ქვია და ბევრი ასეთი ტერმინი. მე მინდა ერთი ტერმინოლოგიაზე ნახა დავიწყე და უმიდან მოყვებით. ერთი საინტერესო სიტყვის ტერმინი გაგახსენოთ, მითუმეტეს აქ ჩვენ ძალიან ესეთი ადამიანები გვესწრებიან, რომლებიც პოპულარიზაციას უწევენ კვლავ ტრამვაის ადგენას საქართველოში, ბატონ კახაზ და ბატონ გიორგის ივესალმები, რა თქმა უნდა, და სიტყვა ლიანდაგი. ბევრმა არის ის, რომ ეხლა ლიანდაგი ძალიან ისე დამკვიდრა, გეგონება ეს სულხან საბას დროინდელი ტერმინია, მაგრამ როდესაც გიორგი ნიკო, თქვენ იცით, რომ ნიკოლაძეს ეკუთვნის პირველი ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი ქართული ტექნიკური ტერმინოლოგიის შექმნის საქმეში და ერთხელაც მიადგა იმ სიტყვას, რასაც დღეს ჩვენ ლიანდაგს უწოდებთ და გაიჭედა ეს კაცი და კარგა ხანი ფიქრა და ერთხელაც სახში დაბრუნდა, როგორც ამას გადმოგვცემენ და ხედავს, რომ მისი ბებია ამ ქართულ საბანს, ეხლა საბანი ჩვენ ვიცით კონვერტში ჩავდეთ ხოლმე, ხო ესეთი კონვერტი ქვია, ადრე იყო, უნდა ზეწარში და გადაგეკეს და დიდი მახათით შემდგომ უნდა რასაკეთებდნენ? ალიანდაგებდნენ და აქედან ბებო რასაკეთებო და ვალიანდაგებო და აქედან წამოვიდა სიტყვა ლიანდაგი და ისე ჩაჯდა ეს სიტყვა, რომ ნუ დღეს ასე წარმოუდგენელიც კია ესეთი, თუმცა ეხლა ესეთი სიტყვები ხო ძალიან ხშირად თვითონ ცხოვრება კანახობს. ეხლა მაგალითისათვის ხო მოხვების მაჩვენებელი, მოხვების რაღაც ესეთი გრძელი სახელწოდებაა და ესე იგი ფუნქციონირებს თუ არა მარცხენა მოხვების მაჩვენებელი, ენას მოიტეხებს, ხო კაცო? ну რა თქმა უნდა სამწუხაროდ სლენგს უფრო გასავალი აქვს ჩვენთან და ამობენ პავაროტნიკი მუშაობს თუ არა, ხო? კი, მაგრამ ეს მოხმევის მაჩვენებელის ფუნქციონირება ხო მისი ჩაქრობა ანთებაა რა. ანუ ის როცა ჩაქრობა თვალს ჭუტავს და ერთმა ძალიან მოსწრებულმა გურულმა კაცმა მაჭუტი დაარქვა და ეხლა ხშირად ხდება ხოლმე რომ მაჭუტი გამოდით. სულაც არ არის გამორიცხული რომ მალე ესე უფრო და უფრო ხშირად დაგვიდრდეს ეს სიტყვა. ისევე როგორც სხვა შორის ძალიან ბევრი ისეთი სიტყვა, რომელსაც ჩვენ არ უნდა ვებრძოლოთ, იმიტომ რომ ეს ტერმინოლოგია ძირითადად მოდის ან ისეთი ისტორიული რაღაც ისეთი ფესვები აქვს, ან რაღაც ტექნოლოგიურ ხმას რო გამოცემს, იმის მიხედვით აქვს სახელი მირქმეული. ეცაღარ ხრუტუნაზე გითხარ. ნუ ხრუტუნებდა და იმიტომ დაარქვეს, ხო? აი მაგალითად ბამპერი, ხო? სწორედაც რომ ეს ბამპერი არ გეგონოთ ეს ჩვენ თანამედროვე ავტომობილებს რო წინ რაღაც პლასმასის ან თუნდაც რეზინის ესეთი კანტიანი რაღაც ნაწილი. არა, ეს იყო ბუფერი და ბამპერი. ბუფერი ეს მოდის რკინიგზიდან,
Ότι ის ხმას გამოსცემდა, როდესაც ის ორი ვაგონი ერთმანეთს შეეხებოდა, ბუფ, ხმა ისმოდა, აქედა და ბუფე. ან თუნდაც დომკრატ, ალბათ დამგრატს ეძახიან ხოლმე. დომკრატი, საიდანაც აბობენ, ასეთ ხმას გამოსცემს. ძველი დომკრატები ასეთი ლარტყისებული, ესეთი რეიკისნაირი იყო, ლარტყისებული და ასეთ ხმას გამოსცემდა და ამიტომაც უწოდეს. ასე რომ, ხშირ შემთხვევაში ეს სახელები მე მკვიდრდება და ხლა რა არის იცით, ხანდახან უცბად რატომღაც რომელიღაც სიტყვას საშინელ ბრძოლას გამოუცხადებს ხოლმე ზოგიერთი მეცნიერი. მე მიმაჩნია, რომ ქართული ენა ეს არის ცოცხალი ენა. ცოცხალი ენა ყოველთვის უხსნის კარებს ახალ ენებს, რომელიც მკვიდრდება ჩვენთან. ახლა რაც არ უნდა მომიდოთ, ხო, ახლა მაუს თაგუნას არავინ არ ეძახის, ხო? მე თანხმობთ, ხო? და ასეც არის და აი მაგალითად გამოუცხადეს ბრძოლა პედალს. ნუ პედალი, პედალი, ვერეთ ახლა სატერფული ვერ დამარტა. რა ვქნათ, მაგრამ ნუ ჩვენი ენა, ქართული ენა, ცოცხალი ენა და ნუ ახლა რა არ უქნეს ამ გარაჟს? გარაჟი, ავტოფარეხი. როგორ შეიძლება რომ ფარეხი ისეთი ქმნილება, როგორც არის 21-ე საუკუნე, 19-ე საუკუნის ბოლოდან მოყოლებული და მთელი 20-ე საუკუნე ხომ ეს ავტომობილების გამითარების ესეთი ეპოქა, ხომ არის და წლევანდელი უკაცრავად ამ საუკუნის პერიოდი ხომ უკვე აი ამის ძღოლის გარეშე ჭკვიანი ავტომობილების ეპოქა დაიწყო და ფარეხში როგორ შეიძლება რომ სულო საგამი ან არსებითი სახელი არის, როგორ შეიძლება უწოდო, მე არა ფილოლოგი, მაგრამ მოდი რა, გარაჟს ნუ გავუჩმახებ საქმეს. გარაჟი არის გარაჟი და დავანებოთ თავი და ჩატაროს და იყოს. ამაზე მეტი ცუდი არაფერი არ მოსულოდეს. მე ამაზე პოპულარიზაციას ბარბარეს, მაგრამ არის რაღაცა სიტყვები, რომელსაც ჩვენ ხშირად ნუ ახლა მოკავდეთ, ახლა აქსელერატორის სატერფულს დავაჭერ. ახლა საქართველოს რამდენიმე გზის ჩემპიონს და ჩვენს ლიცენზირებულ ბოლის სამრავლობაზეც ვიმეორებთ. ბატონსაც თქვენ რომ ბოლის დროს აქსელერატორის სატერფულს აჭერთ, თუ გასაწვევთ, როგორ არის იქნება? მაგის დრო გააკეთე, როგორი ასოციაცია გაქვთ? ეს ამბე ვიჟანგი. ხო. მოკლედ, ამის შემდგომ ჩვენ ეს ეტაპი გავიარეთ და მოვედით ამ პერიოდამდე და მოვედით რომელ პერიოდამდე, იცით? საბჭოთა კავშირის პერიოდია უკვე. საბჭოთა კავშირის პერიოდში, ხო, ნუ ახლა რაც გვიყვარ საბჭოთა კავშირის პერიოდში, სხვადასხვა სფეროში მე მეუხერხულება, რომ საჯარო ბიბლიოთეკაში ამაზე ბევრი ვისაუბრო, მაგრამ ვისაუბრებ იმ ნაწილზე, რაც აი ამ ავტომობილიზაციასთან არის დაკავშირებული. რატომღაც იმ პერიოდში, ხო, პერსონალური ავტომობილი გაჩნდა ადამიანის არა გადაადგილების საშუალებად, ეს თითებზე ჩამოსათვლელი ავტომობილი იყო საქართველოში, ხო? არამედ გაჩნდა რაღაც ადამიანის სოციალური სტატუსის განსაზღვრელი რამ. და დაიწყო ჯერ ემადინების, M1-ის ეპოქა, რომელიც შემდგომ ეს ესტაფეტა ძალიან კარგად გააგრძელა, შავი ვოლგების ეპოქა. როდესაც ეს ვოლგა, ხო? ეს ვოლგა არ უქნია ღმერთს როგორც ავტომობილი. Ну, არ უხურებს, არ ამოხურჯებს. Ну, თუ დააკვირდებით, საჭიროა რომ გვერდულად რა და ამიტომ არის ტაქსისტები ესე იჭდებიან ადრეს. რაღაც სპეციფიური მანერა ჰქონდათ ზოგ ვოლგაზე მჯდორ, მჯდარ ჩვენს ტაქსისტებს, ხო? და მაგრამ ეს შავი ვოლგა იყო, ну, არ ვიცი. ჩემ მეგობარი ხუმრობს კიდევ, ესე იგი შავი ვოლგა ზუნდეთში რო ჩადიოდი, თამადა თუ არა თამადის მოადგილე იყავი ფუძში. ხო და მაგრამ აღარ არის ღვთის შეწევით ეს პერიოდი და აღარა ვართ ჩვენ დამოკიდებული იმ მხოლოდ იმ რუსულ მანქანებზე, რომელსაც ჩვენ საბჭოთა კავშირი გულმოდგინედ გეუბნებოდა, რომ ლამის პატრიოტიზმის რანგში იყო აყვანილი მოსკვიჩის შეძენა და სხვა შორის ეს საწყალი მოსკოველები საწყალი ამ ნაწილში მართლაც საწყალი, როდესაც მოსკვიჩის გარდა ეს ადამიანი არაფერს არ კიდობდა მოსკვიჩის და უკრაინელის ზაპოროჟეცის გარდა, ნუ მოგულწყვებათ მეწოდებოდნენ ეს ადამიანი. გაცილებით უკეთესი რამეები ხდებოდა მთელ მსოფლიო ავტოწარმოებაში მაგ დროს. მაგრამ ის საბჭოთა კავშირი იმტკიცებდა, რომ არა, ეს ავტომობილი შე, თა როგორ იყო, იცით, ის
ესეთი უცნაურობა ჭირდება ავტომობილიზაციას, ანუ ამ ავტოპარკის განახლებას, ავტომობილის დამკვიდრებას ჩვენ ცხოვრებაში. ეს საბჭოთა კავშირი გეუბნებოდა, რომ აი შენ ავტომობილი არ უნდა ყავდეს, მაგრამ ნუ ერთხელ ჯარდა მას იყიდე, მაგრამ რო იყიდე, ხო ის უნდა ყავდეს მთელი შენი ცხოვრება და ამიტომ იყო რომ ეს ავტომობილი ხო როგორც წესი ხო 20-25 წელი ეს ავტომობილი გადადიოდა ხელიდან ხელში. შეიძლება გამოიყვანდა ვიღაც სოციალისტური შრომის გმირი, ანუ ვიღაც მოწინავე წარმოების მუშაკი. ვაჭრობის მუშაკს ესეთი კვოტა იყო 100 მუშაკი შეიძლება ავტომობილს ერთი ვაჭრობის მუშაკს უნდა შეეძინა. 5 წელი უნდა შეეძინა მეცნიერებათა აკადემიის თქვათ პროფესორას ინტელიგენციის და ნუ ასე იყო. სახიობს ხო სახიობები, ნუ იქ როგორც წესი, სახიობები ფეხბურთელების საკე კვოტა იყო. აი ასე ხდებოდა და შემდგომ როდესაც ეს რომელიმე საწარმოს მუშა ხო გაყიდდა მანქანას, ეს იყო პარადოქსი. მაგალითად შეიძლება მანქანას, მაგალითად 01 ჟიგული, ხო? შეიძლება 5500 მანეთად 2-3 წელი ვიდა და ყიდიდა 7000 მანეთად. ეს იყო აი საბჭოთა კავშირის ავტომობილიზაციის უცნაურობა. და უფრო მეტადაც კი ხანახადა ვოლგა ხო აი პერიოდში იყო 15 და 20000 და მაშინ იმ პერიოდისთვის მე მახსოვს რა ხდებოდა. ნადირობა იყო ლატარიის ბილეთებზე. როდესაც ვიღაცა ლატარიის ბილეთით მოიგებდა მაგალითად ვოლგას 9200 მანეთები და თუ ავსდები 24 ვოლგა გაზ 24. ეს ბილეთი 25, 30 40000 მანეთად იყიდებოდა, რომ ამ ვაჭრობის სფეროს მუშაკს ეს წარმოედგინა როგორც ლატარიაში მოგებული. ეს იყო ცალკე სხვა მიმართულება. ნუ, დაიშალა საბჭოთა კავშირი და უცბად 90-იანი წლებიდან საქართველოში რომელი მანქანები შემოვიდა, იცით? აი გერმანიაში გეშენკ საჩუქარი მოაწერია, როცა უკვე მისი უტილიზაცია და ჩაბარება რო უფრო ძვირიჯდება, ვიდრე ну, мере германელმა კაცმა გაიგო, რომ გასავალი აქვს ამ ავტომობილს ისეთ ქვეყნებში, როგორიც საქართველოა და თანდათან ფასი მოუმატა, და აგარ უკვე და პრინციპში აი მაგ შემდგომ პერიოდში ქართველმა კაცმა Opel Vectrit გაიგო ამ დამოუკიდებლობის შემდგომ, თუმცა მანამდე მე დავძერე, რომ საბჭოთა ადამიანმა ნამდვილი მანქანის გემო გაიგო, როდესაც ტოლიატის ქარხანაში და საბჭოთა კავშირში, იმიტომ რომ ჟიგული ეს არის იტალიური მანქანა Fiat 124, რომელსაც მიუხედა, ეს იყო ხუშოვის დროს დაიწყო საუბარი ამ ქარხნის მესვეურებთან 60-იანი 65-66-ებს და შემდგომ ბრეჟნევის პერიოდში დასრულდა ეს გარიგება და 6 წელიწადში პირველი ავტომობილი 50 წელს გამოვიდა კიდევაც და აი ამ მანქანით მიუხედავად იმისა რომ 10 წლის იყო ეს მოდელი, ხო? საბჭოთა კავშირში იყიდებოდა ნომერ პირველ ავტომობილად. მაგრამ ვოლგას ვერ ვოლგას და პასკვიც არაფერი არ შულა. არაფერი არ შულა, რუსეთში ხუმრობდნენ კიდევაც რომ ბეღურა ჩიტი არ არის, სიდეთრი დედა არ არის და მოსკვიჩი მანქანა არ არის. ასე ხუმრობდნენ მოსკვიჩზე ის ადამიანები, ვინც სხვა მანქანის გემო იცოდა. ну საქართველოში აი პერიოდს დაუბრუნდეს, როდესაც უკვე გაიხსნა საზღვრები და დაიწყო უკვე ათასნაირი მარკების შემოსვლა და ნებისმიერ ფიზიკურ სიდიდეს აქვს გარკვეული ინერცია, ხო? ასევე მენტალიტეტსაც აღმოაჩნდა, რომ თავისი ინერცია გააჩნია და ეს შავი ვოლგები ჩაანაცვლა შავმა ჯიპებმა. ეგ ჭირდება, არის ჭირდება გამგებელია თუ გუბერნატორია თუ გუბერნატორის მო აუცილებლად ეგი ეს რაღაც უზარმაზარი მანქანა 100000 დოლარი ფულს თავი გავანებო ამ ხელა მანქანა რომელსაც მე ვეძახი მოსიარულე ციხესიმაგრეს მიშენებული ლოჯი და დაშენებული მასალით საშინელებით დადის მთქავს სადღაც 100 კილომეტრს 25-30 ლიტრს აწვავს და შეფათშორის ესეთი ავტომობილები რომელიც ჩამოყავს უმეტესწილად დიდი ლიტრაჟიანი ავტომობილები ამერიკიდან მე ეს ჩვენი თანამოქალაქეები ხშირად მინახავს რომ ძალიან წუწუნებიან რასო რას ვიშვებ ეს თავრობა რა საწავი რატო არიაქტება
Jo, shevaba davotsvilo, chakhede teknikur makhasiatebebs. Tavidan gozeria 22 litrs kitsvas da 20 litrs, kho? Da amis shemgom, ete saintereso rame itsqeba sakartveloshi, amis shemgom es rigiti kartveli midis ert-ert datsesebulebashi, sadats shemgom am martla zalian karkhnilebas, kho? Set uketebs eset kastratsias amoglejas ragatsebs da aqedebs gazis mtsqobilobas. Ნახოთ, ეს არ არის კარგი ცხოვრებისგან გამოწვეული მესმის. არსებობს ძალიან კარგი დანადგარები, იტალიური დანადგარები, მეოთხე თაობის დანადგარები, უმეტესწილად საზღვარგარეთ თხევადი გათხევადებული საწვავის აი ბალონებია გამიტარებული და არა ის საშინელება, რაც ჩვენთან არის შემოგშული აი ეს, მაგრამ ესეც ეს პერიოდიც, ამ პერიოდსაც გადივართ ერთად და მეც ვიტოვებ და ძალიან გულით ვინატრებ, რომ ეს პერიოდი ჩვენ მალე გავიაროთ და დაიწყოს ის ეპოქა, როდესაც ადამიანი იყიდის ისეთ ავტომობილს, რომელიც ჭირდება მას სახლიდან სამსახურამდე მისასვლელად, კომპაქტურია, ეკოლოგიურად უსაფრთხოა და რაც შეიძლება ნაკლებსვას, ნაკლებ ადგილს იკავებს და ასე შემდეგ. ჩვენ ეს ეტაპი ძალიან მალე უნდა გავიაროთ და აქ რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა ხელისუფლება თავის საქმე, თავის სიტყვა თქვას და ჩვენ ეს ავტომობილი ორგანიზაციები ნამდვილად არ ვაკლებთ ხელს, რომ პოპულარიზაცია გაუწიოთ ეკოლოგიურად უსაფრთხო ავტომობილებს, რომ ახალი ავტომობილების გამბაჟება უფრო გაიაფთეს. სხვათაშორის მინდა აღნიშნო, რომ იმდენად მოვინდომეთ, რომ საქართველოში ბევრი არ იცის, მაგრამ ძალიან კარგია, რომ საქართველოში თუ დღეს თქვენ შეიძლება ელექტრომობილს საზღვარგარეთ, ხო, გამბაჟების თარხის გადახდა არ დაჭირდებათ, მულოვანი განაკვეთი დაიბეგრება და ეს, ანუ საქართველო არის პირველი ქვეყანა, რომელიც ასეთი ეკოლოგიურად უსაფრთხო ავტომობილებისადმი მეგობრულად გაწყობილი ქვეყანა გახდა. ეხლა ჩვენ გულმოდგინებს და ვცდილობთ, რომ ჰიბრიდული ავტომობილები იმის ნახევარი განაკვეთით, იცით ალბათ, ჰიბრიდული ავტომობილები იმის ნახევარი დაიბეგროს, რითაც ჩვეულებრივი დიზელზე და ბენზინზე მომუშავე ავტომობილები. ავტომობილი და ქართველი კაცის დამოკიდებულება. Ну, ქართველმა კაცმა ეს ავტომობილი რაღაც ძალიან გააფეთქა. აი მე შემიძლია ვითხრათ, აი ქართული ფერმერი. ფილოლოგი თუ გესწრება, ვიმე. აი ამ სამწუხაროდ მე არ ვარ ფილოლოგი, მაგრამ ეს ზუსტად ვიცი, რომ მაგალითად თქვენ ხშირად გაგიგიათ, რომ ჩემ ავტომობილმა წყალი ამიდუღა. გაგიგიათ ხომ ალბათ? ქართველი კაცი იმას კი არ ამბობს, წყალი აადუღა. წყალი აუდუღა თქო, ესე როგორც სულიერ. ან ქართველი კაცი როგორ ამბობს, იცი? ავტომობილი ჩამოვიტანე კი არა, როგორ ამბობს? ჩამოვიყვანე. ჩამოყვანეთ სხვა რამე სულიერის, მაგრამ ესე იგი ქართველმა კაცმა ეს ავტომობილი რაღაც სულიერის რანგში არის. ნუ ესეც ეს უცნაურობაც გჭირს ჩვენ ახლა და რაღაც ესეთი არ ვიცი ქართველი კაცისთვის ესე იგი ხშირ შემთხვევაში აი ავტომობილს თითირო დააკაროს რაღაც დაძაბულობის და რაღაც ნუ მიეყუდო და რაღაც განსაკუთრებით ფიცხი ქართველი მოადეთყვი რომ ნელა ძმაო და ავტომობილს ხო და რაღაც მეტი განსაკუთრებით განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს ავტომობილის მიმართ. ამ დროს ავტომობილი უნდა იყოს ჩვენი მეგობარი, გადაადგილების საშუალება, თუმცა ჯერჯერობით ავტომობილი რჩება მეხედულობაში მყოფს სუბუქი კერძო სექტორის ავტომობილი რჩება ჩვენი გადაადგილების, რა ვიცი, ალბათ 90% მეტი თუ არა ჩვენ დავდივართ ამ ავტომობილით, ამიტომ არის რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის არაპოპულარობა ჩვენ დედაქალაქს 500-მდე სამწუხარო დაჯაგრაგებული, დაცემული ტექნიკური თვალსაზრისით დაცემული ავტობუსი ემსახურება. იმდენად დაცემული, რომ დადიანის ქუჩაზე, ველიამინოზე რომ დაამოხუჭო, ხშირ შემთხვევაში ავლაბრის აღმართზე შეძლებს გაჩერებას ან ვერ გაჩერდება. გამონაბოლქსზე ლაპარაკი ზედმეტია, სანიტარულ ნორმებზე ლაპარაკი ზედმეტია, მაგრამ ეს ეტაპი მალე უნდა გავიაროთ. ამისთვის ვიღაც ვიღაცები საკრებულოშიც მუშაობენ, ვიცნობ იმათ და ძალიან ცდილობენ, რომ ბიუჯეტში და მოიცეთ ეს თანხადაგებით სხვა თქვათ შემოსავლები ისეთი, რომელიც პირველ ხანობას წელს ერთ 150 მაგას მაინც რომ შევიძეთ მერიასთან ერთად, ხო, ბატონო სანდრო, იქნებ მოიწვიოთ ამ
მაგრამ მანამდე ჩვენ მოგვიწევს მაინც ასეთი ავტომობილების სიარული და გარდა ამისა ეხლა ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს ტენდერში კონკურსში გასავალ კონკურსში გამარჯვებული ფირმა ამუშავებს დედაქალაქის გამითარების გენგეგმას მე ხოლმე შევეხე ურბანულ ნაწილს რომლის გარეშეც ჩვენი ავტომობილიზაცია არის წარმოუდგენელი და მხედველობაში რა აქვს აი მე ვაქციოთ ყურადღება ხშირად ადამიანები რომელთაც შეხება არ გვაქვს урбанистикастан шехеба არ გვაქვს არქიტექტურასთან შეხება არ გვაქვს ზოგადად ქალაქის სამსახურებთან ხო აი რაღაცნაირად ის გენგეგმას რომ გავიგებ და მეც შესაძლოა პატარა ვიყავი გენგეგმას რომ გავიგები მე რატომღაც გენგეგმას წარმოვედგინა რაღაც დიდ ბანერზე დახატული რაღაც ნახაზი გენგეგმა ეს არის ჩვენი დედაქალაქის განვითარების პერსპექტიული რამდენიმე 10 წლით უფრო წინ გათვლილი განვითარების გეგმა რომელიც ადგენს გარკვეულ ნორმებს როგორი მიმართულებით და სტრატეგიული მიმართულებით როგორი მიმართულებით უნდა განვითარდეს ჩვენი დედაქალაქი რა მიმართულებით უნდა გაიშალოს სად უნდა გადაინაცვლოს თქვა ბიზნეს ცენტრმა დედაქალაქის სად საცხოვრებელმა კორპუსებმა, სად სამრეწველო მრეწველობა ხო საერთოდ ეს სიტყვა საერთოდ ამოღებული გვაქვს ამ ბოლო დროზე ძირითადად ჩვენი ყიდე გაყიდეთ ვართ ძირითადად დაკავებულები და ნაკლებს ვაწარმოებთ. აი მაგალითისათვის მე შეგახსენებთ პერიოდს, როდესაც კომუნისტების დროს ავათო კარგად მე ვიტყოდი კარგად იყო გათვლილი დედაქალაქის განვითარების გენგეგმა. მაგალითად ბოლო გენგეგმა ეს იყო 70-იდან 2000 წლამდე გენგეგმა, აი მაგ პერიოდს უკავშირდება სწორედ ავტომობილიზაციის, როდესაც უკვე ტოლიატის ქარხანა აშენდა, როდესაც სხვა დამატებითი სიმძლავრეები აშენდა ავტოწარმოების და ჭკვიანმა ადამიანებმა ხო მიფიქრეს ამაზე საქართველოში და მიხვდნენ, რომ ეს ჩვენი ქუჩები ვერ აუდიოდა, ვეღარ აუვიდოდა მომავალში ამ მოძრაობულ სატრანსპორტო ნაკადს და მაგ პერიოდს ეკუთვნის ახალი რაიონების გაჩენა, ანუ თბილისის გაშლა. აი გავიხსენოთ, მაგ პერიოდს ეკუთვნის ლენინის რაიონის ორ ნაწილად გაყოფა ეს ახალგდანის რაიონი, მაგ პერიოდში შეიქმნა თემქა, უფრო განვითარდა მუხიანის სრულიად ახალი რაიონი, მაგ პერიოდს ეკუთვნის მაშინდელი საქარხნო რაიონი, ამჟამინდელი სამგორის რაიონი აბსოლუტურად და თა როგორ არის დაპროექტებული ან აი დიდი იყო აი ტიპიური ესეთი ამერიკული ერო დახედავთ ზემოდან ხომ ეს სატრანსპორტო სისტემა თითქმის იდეალურად არის დაპროექტებული ისევე როგორც ჩვენი როდესაც დროს გაუსვრო მარჯანიშვილის უბრალოდ ჩუღურეთის და დიდუბის რაიონის დაპროექტება ან ავიღოთ თუნდაც დიდი დიღმისა და გდანის მეტროს დაკავშირება, როდესაც არის ხიდი, რომელიც ახლა რემონტშია, ხო? გათვლილი იყო ორმხრივი მოძრაობა ხო თავისთავად და გათვლილი იყო ტრამვაიზეც, რომ დიდი დიღმიდან ტრამვაი და ტროლეიბუსი უნდა დაკავშირებოდა მეტროს უახლოეს სადგურს, მეტრო გურამიშვილს, ამიქით ზემოთ, ახმეტელს, ოდნავ ზემოთ და შემდგომ მეტროს საშუალებით უნდა თუმცა ამაზე უფრო სულად შეიძლება მეტროს განვითარებაზე საუბარი. მაგრამ ფაქტია, რომ ეს შემდგომ გენგეგმის გარეშე, თან გენგეგმა ადგენდა ნორმას, რომ აი მაგალითად გენგეგმა იყო ერთგვარი რაღაც ხშირ შემთხვევაში თბილისის კონსტიტუციასაც კი უწოდებენ. და საკმაოდ კაცრი დოკუმენტი იყო, აი რა შეიძლება და რა არ შეიძლება. მაგალითად იყო ისეთი კაცრი ზონირება რომ აქ თაცმინის რაიონში ხო დაახლოებით სართულიანობაზე ვისაუბროთ, სამ სართულიანზე მაქსიმუმ 4 სართულიანზე მაღალი შენობის აშენების უფლებას არავინ არ მოგცემდა. იმიტომ რომ თუ დაიფარა თაცმინა, თუ დაიფარა მამადავითი, თუ აქ რუსთაველზე გავლის დროს აღარ ჩანს ჩვენი ფუნიკულიორი, თუ სანაპიროზე გავლის დროს მარცხენა მხარეს აღარ გამოჩნდება თქვათ იგივე მტყვის თქვათ ავლაბრის აი მტყარზე გადმოკიდებული შენობები
ხო? თბილისი, თბილისის იდენტობა იკარგება. Ну ეს იქნება რაღაც კონგლომერატი, იქნება რაღაც დასახლებული პუნქტი. Ну თანამედროვე მინის და ბეტონის თუნდაც რა, ესეთი ცათამბჯენები, მაგრამ ეს აღარ იქნება თბილისი, მიხვდით? ამიტომ ეს გენგების დამუშავებაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, არ ვიცი? ძალიან მინდა ვისურვო, რომ მე ის ეს შემადგენლობა, ვინც არის, ეს გულით მინდა, რომ როგორც ისინი დაგვიდნენ ამ კონკურსში გამარჯვებულმა ფილმმა, ვადა ჯგუფმა, ვადა აბსოლუტური 18 თვე, 18 თვეში ჩვენ უკვე მანამდე წელიწად ჩვენ უკვე ხელშესახები რაღაც დოკუმენტი უნდა ქონდეს. და ამ დოკუმენტის შემდგომი თავი დოკუმენტ შემადგენელი ნაწილი და კომპონენტი უნდა იყოს სწორედაც სატრანსპორტო master plan-ი, ანუ სატრანსპორტო სისტემა თუ როგორ წარმოვიდგენია ჩვენი თანამოქალაქეების მობილობა, თანამედროვე ეკოლოგიურად უსაფრთხო ტრანსპორტებით, როგორ წარმოვიდგენია რომ უნდა იყოს ავტობუსებისათვის, თქვა საზოგადოებრივი ტრანსპორტისათვის გამოყოფილი გზა, ბოლოს და ბოლოს თუნდაც რამდენიმე ადგილზე სადაც ამის საშუალება არის, უნდა კვლავ დაუბრუნოთ თუ არა უნდა ჩვენს დედაქალაქს ტრამვაი, ეკოლოგიურად უსაფრთხო ტრანსპორტი. ეს ყველაფერი არის ერთ-ერთი ძალიან ძალიან ტკივნეული საკითხი. მე მაგალითისათვის მე შემიძლია ვითქვა, აი აქ მე ხედავ კიდევაც, ხო არის ჩვენი ყოველდღიურობა, ხო? აა მე მაგალითისათვის მე შემიძლია ვითქვა კონკრეტული მაგალითი. ყოფილი ფსიქიატრიული ტერიტორია თქვენის კარგად იცით, დაახლოებით 4 ჰექტარ ტერიტორიამდე წვანეში ჩაფული ესეთი ნუ წალკოტი. მან შენდება 8 წალი 114 მეტრის ცათამბჯენი და ჯამში 2500 ავტომობილამდე არის გაფრთხილი, აი ეს მშენებლობა. ну არის დიდი ამბავი, ხო, კაცმა რო თქოს 2500 ავტომობილი რა, მაგრამ აღმოჩნდა რა, რომ ასეთი არის ქუჩი, რომლითაც უნდა ჩამოხვიდე ვაჟა-ფშაველას გამზირზე, ეს შუქნიშანი სულ 1600-1700 ავტომობილს ატარებს ერთ საათში. მეც ვერ ატარებს. წარმოიდგინეთ, ამ ნაკადს დღეს არსებულ ნაკადს, რომ დაემატება ზემოდან 2500. დამეწმო თბილისის სატრანსპორტო კოლაფსი დაიწყება სწორედ მაგეთან. იმიტომ რომ ეს ხაზი ხო არის ღერძული ხაზი, რომელიც შემდგომ კვეთს პავლოვის ყაზბეგის გამზირსაც, ჩადის საბუთავოს ქუჩაზე და შემდგომ ეს ნაკადიც ტილობს, რომ ბახტრიონის აი გვირაბიდან გაძვრეს და შემდგომ მოხდეს ამეგრეწოდებულ ახალ გზაზე. აი ეს ნაკადი და თუ იქ ქვემოთ უკვე კვადრატის მიერ მიმდინარე შენებლობები და კიდევ სხვა ფირმების მიერ მიმდინარე შენებლობების საპროექტო მონაცემებს თუ გადავხედავ, 6500-7000 ავტომობილზე საუბარია. ანუ 10000 ავტომობილი ერთ საათში, ეს ვერაფრით, გამორიცხული. ეს იგივეა ადამიანი ეცადოს, რომელსაც აქვს 43 ფეხი, ეცადოს, რომ 36 ზომა ფეხსაცმელში ჩადგას ფეხი. ვერანაირად, გამორიცხული. და ჩვენ მივიღებთ მაგადმინზე ის, რაც მივიღებთ მაგათაც სპორტის სასახლის გარშემო ასევე ტერიტორიას. ეს არის მეტად ესეთი სერიოზული გამოწვევა ჩვენი ახლანდელი ხელისუფლებისათვის, სადაც ერთხელ და საბუთავო წერტილი უნდა დაესვას. მე საერთოდ უნებით წინააღმდეგი ვარ. აკრძალვის რაღაც ხელის გადაგრევით, მაგრამ მოდესაც საქმე ეხება ჩვენი დედაქალაქის სიცოცხლის უნარიანობას, ჩვენს თანამოქალაქეების ასე ვთქვათ გარემოს, რომ ვითაც სუნთქავთ ხომ ამაზე ცოტა კომოთ ვისაუბრო. აქ ადამიანები აუცილებლად ქალაქის თავები უნდა იყვნენ შეუვალი. აუცილებლად. ნამდვილად არ შეიძლება რომ აი ჩვენ რა ვქნათ ნებართები. მე არ ვიცი, იმიტომ არიან არჩეულები, იმიტომ აქ რაღაცა ხელფასი დანიშნული და თავის დანამატებით, რომ ეს პრობლემა უნდა მოაგვარო. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ეხლა ფაქტიურად თქვენ იცით რომ მე პროფესიით ავტომობილისტი გახლავართ. და ეხლა მე ეჭვმეპარება კონკურსში ჩატარდა, შეიძლება ძალიან ავტომობილი ვიმეს უყვარდეს, მაგრამ უცხელად გეუბნები, რომ მე ვხედავ საშიშროებას, რომ ჩვენი დედაქალაქი გადაიქცა ავტომობილებისადმი კეთილგანწყობილ დედაქალაქად და არა ადამიანებისად. ჩვენ
ჩვენ თანდათან ამ ავტომობილებმა შეავიწროვეს ქვეითები, შეავიწროვეს ადამიანები. ანუ ტროტუარი ხო ფრანგული სიტყვა და ნიშნავს ადამიანების ნაბიჯებით სიარულისათვის განკუთვნილ ადგილს. ტროტუარი სავალ ნაწილად გადაიქცა. სადგომი კიდევ ეს კიდევ ნახევარი უბედურება, ანუ შეატევი. სავალ ნაწილად გადაიქცა, თქვენ ბერჟეთ გინახავთ, რომ უკვე ლამის ტროტუარებზე დააყენო შუქნიშნები და ზებრები. ტროტუარზე რომ ქვეითმა თავის კუთვნილ ადგილზე გაიაროს. ანუ ჩვენი ქალაქი ნელ-ნელა უკვე ავტომობილების ქალაქად იქცევა. ანუ ესტაკადა რაც მივიღეთ ჩვენ თქვათ გმირთა მოედანზე. იმის მაგივრად რომ ჩვენ კი არა ვინც გააკეთა მაშინ და მე ამსურს წარსულზე დიდხანს თქვენ ყურადღება შევაჭეროთ, მივიღეთ ის რაც მივიღეთ. იმის მაგივრად რომ გაკეთებულიყო როგორც ეს მესამე იარუსი, როგორც ეს ჩაფიქრებულიყო 6 ზოლიანი წრიული მოძრაობა და ეს წრიული მოძრაობა და გახსნის ის, ხო? ეს არის საავტომობილო სატრანსპორტო ნაკადების ერთგვარი დაწყნარების და აი შუქნიშნის გარეშე დარეგულირების გახსნილი უფერული სიტუაცია. ეს ნაკადები სხვადასხვა ხრიდან მოდის, ხვდება ამ მოედანზე და ის პოულობს თავის გზას ნელ-ნელა გადაეწყობა იმ რიგში და თავის გზას პოულობს. ასე ხდებოდა მაგალითად სასტუმრო აჭარის ახლადელი ჰოლიდეი ინის წინ. რა ქნა წინა ხელისუფლება ეს მოედანი გაკეთდა. და ჩვენ მივიღეთ მკვდარი მონაკვეთი, ესე იგი სატრანსპორტო სისტემიდან ამოჭრილი 150 მეტრიანი მონაკვეთი კაზინოს გასწვრივ, სადაც მოძრაობა აი ქალაქის ცენტრში გადაიქცა ავტოსადგურად. ეს მონაკვეთი სატრანსპორტო სისტემას ალგე მოედანი სამი. ეხლა რა ხდება? შარტავას ქუჩაზე, შარტავას ქუჩიდან მომავალი ნაკადი, რომელსაც სურს რომ მოხდეს ან ეს ნაკადი როგორ შეიძლება დაიშალოს. მიდის ან დოლიძის ქუჩაზე, ან მიდის ხილიანის ქუჩაზე, ან ჩადის ქვემოთ დაბის ვარაზის ხევში, ან ჩადის სანაპიროზე და თავის გზას პოულობს ან მარცხნივ მოუყვეს შემოსკიდილებზე, ნუ თავის გზით. ეს ნაკადი საბუთალოს ქუჩაზე მარჯვნივ რომ მოუხვიოს პეკინზე მარცხნივ მოხვევა აკრძალულია. რაც შვება? მიდის პირდაპირ აგრძელებს კოსტავას ქუჩაზე. პოლიტექნიკური ინსტიტუტის მესამე კორპუსთან ალბათ შეამჩნევთ, დაყენებულია ქვეითთა შუქნიშანი და სწორედაც დაყენებულია. იქ ერთხელ შეიძლება ნაკადი სუსტად 100 მეტრში მორკინალთან და დანიურ სახლთან შესახვევი, რომ იქ მეორეჯერ შეიძლება ნაკადს გინდა არის მხოლოდ მარჯვნივ უნდა შეუფიო მიროტაძის ქუჩაზე, მერე კიდე გადაეწყო მარცხენა მხარეს, გადახდება კიდევ მესამე შუქნიშანი და ამის შემდეგ შეგვიძლია მოხვიო მარცხნივ. და აქ წარმოქმნილი საცობის კუდი, საცობს ესეთი თვისება, ის ამ დინების საწინააღმდეგოდ მიდის ხოლმე. ამ საცობის კუდი როგორც წესი უთხავს სააკაზის მოედანს და ღებულობთ იმას, რასაც ღებულობთ. აი ესეთი წვლილმა, ასეთი დეტალების გაშერება ჩვენი ცხოვრება. ხოლო ის ადამიანები, რომელიც ამოდიოდნენ მეტრო და სპორტის სასახლის წინ, რომლებიც ცხოვრობდნენ, ამ მუშაობენ, ან ცხოვრობენ, მაგალითად, დოლიძის ქუჩაზე, ბალაჩის პირდაპირ მხარეს. ადრე გადმოდიოდნენ, აჭარის წინ გაივიდნენ, შუქნიშანი იყო და გადადიოდნენ პეკინზე და ნუ თავის გზას. ეხლა რას შვებია? ისინი უნდა წავიდნენ საპირისპირო მხარეს, ერთხელ გადავიდნენ კაზინოსთან, მეორეჯერ უნდა გადავიდნენ დანიურ სახლთან, ტროტუარს გაუვლენ, მესამეჯერ უნდა გადავიდნენ პეკინის ქუჩაზე, მერე უნდა წავიდნენ უკა და ამის შემდგომ დატვირთული დაღლილიათ. ანუ აი ამ სატრანსპორტო სისტემა შთანთქა ადამიანების მოუსპო ყოველდღიური, ასე თქვა, სასიცოცხლო გარემო. და ამ დროს ესე იგი აი ურბანისტიკის ერთ-ერთი ფუძემდებელი პრინციპი ის არის, რომ ადამიანს აი რომ გაყვავოს გზას, ის არ უნდა მოუშავო. სხვათაშორის თქვენ გეცოდინებათ, ძალიან საინტერესო მეთოდი აქვთ ინგლისელებს, როდესაც ისინი სკვერებს, ახალ სკვერებს და პარკებს, როდესაც აპროექტებენ და ააშენებენ, ისინი თავიდან ბილიკებს არაკეთებენ,
პარკს გააკეთებენ და მე დააკვირდებიან ეს ადამიანები ამ ბილიკს სად გაყვალა. ის ადამიანს ხომ თავის შინაგანი ესე თქვა ნავიგაცია გააჩნია, რომელიც ნაკლებ წინააღმდეგობას პოულობს, ეს არის ადამიანში ჩადებული. სხვათა შორის ეს პრინციპია ჩადებული თქვენ გაგიგიათ ალბათ აკლემის ბილიკი. აკლემი თქვენ იცით, რომ ყოველგვარი ნავიგაციის გარეშე თავისი დაყოლილი ბილიკი აქვს, ყოველგვარი მზის და ვარსკვლავების გარეშე მას არ შეეშლება ასეთი პუნქტი. სხვათა შორის ეს პრინციპია ჩადებული ადამიანშიც, რომელიც ნაკლებ წინააღმდეგობის ზით პოულობს რაღაც ბილიკს, რომ გაიტკეპნება და მერე აპროექტებს. აი ესეთი ვერავით არის ხელოვნება და სხვა ჯამის ძალიან ბევრი მათემი მაგალითია, როდესაც ჩვენ გააკეთებენ სკვერს, რაღაც ლამას იმას ბილიკებს გააკეთებენ, მაგრამ ადამიანები მაინც დიაგონალზე გატკეპნიან საქმე. არ შეიძლება, ეს არის ამის ძალიან ნათელი დასტური. რაც შეეხება ავტომობილების რაოდენობა. ავტომობილების რაოდენობა 1,100,000 გადააჭარბა ჩვენთან და ყოველ წელიწად ჩვენი ავტოპარკი ივსება 70-80,000 ავტომობილი. ყოველ წელიწად. და ხშირ შემთხვევაში, უმეტესად ხშირ შემთხვევაში, კი არა, ზუსტად შეგვიძლია გითხრათ, ნულოვან გარდენები, ანუ ახალი ავტომობილები არის მხოლოდ 5-6%. 95-94% მოდის მეორად ავტომობილებს. ეს მეორადი ავტომობილების ასაკი უკეთეს შემთხვევაში არის 10-12 წელი. ეს არის ანუ უკვე არის აი პოტენციალ საქართველოს ნელ-ნელა გადაიქცა ევროპის დიდი ავას ბაზრობა, სადაც ავტომობილები ასრულებენ თავიანთ სიცოცხლეს. ანუ ჩვენ გადავიქეცით დიდ მაგანების სასაფლაო კრონ. ძალიან დიდი საუბარია მარჯვენა საჭიან ავტომობილებზე, თქვენ კარგად იცით. რა თქმა უნდა, ეს კაი ცხოვრებისგან არ არის გამოწვეული, მაგრამ ამბობენ, რომ საწყალი კაცი ნატურაშიც ცოდვა აღამაინს და მაინც მარჯვენა საჭიანს ნატრო. ეს პერიოდი ძალიან მალე უნდა გავიაროთ, აუცილებლად, რომ ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ჩვენ მუდმივად დავჭერთ იმ რეჟიმში, რომ ყავდეს მარჯვენა საჭიანი ავტომობილი და კიდევ რომ დაგვიძლებო კიდე თავიდან ეს სადღაც უნდა დამთავრდეს აუცილებლად და ამაზე არის სამი იმის ვიტყვი, რომ ჩვენ აუცილებლად მოგვიწევს შეხვედრა და მომავალში რა უნდა გაკეთდეს, ამაზე უფრო ცოტა ვცნობ ვისაუბრებ. მე ხოლმე ძალი ორი სიტყვით მინდა მაინც რითი არის საშიში ეძველი ავტომობილები მეორე ნაწილი. პირველი უსაფრთხოების თვალსაზრისით, როდესაც ძველი მაგანა ვისაც შეგიძლია, მაგალითად ევროპული ავტომობილები, 10 წელზე უფრო ასაკოვანი ავტომობილები. როგორც წესი, მას მთელი ის დეტალები, რომელიც ავტომობილის უსაფრთხოებას უზრუნველყოფს, ეს იქნება საჭის მექანიზმი, ეს იქნება სამოხუჭე სისტემის ცალკეული დეტალები, მე აღარ მინდა უფრო ქვემო დეტალებში ჩავიდე. როგორც ესე არის დაჟანგული, პრაქტიკულად არ მუშაობს უკანა მოხუჭები. თითქმის ყველას გაუქმებულია, ხოლო მეორე ნაწილი ჩვენთან ახლა რა ხდება და ამიტომ შემოდის თუ არა, მე არ ვიცი, ეს რაღაც ახალი ტრენდია, ხო, ჩვენთან. მეზობელი, ამიცი ჭყალებში ესეთი გამოცდილი ადამიანი ურჩევს, რომ წავიდეს და კატალიზატორი ჩაჭრას ავტომობილს. ეს კატალიზატორი, სადაც აი კვლევით ინსტიტუტები მუშაობენ მის შექმნაზე. სამ კომპონენტიანი, სამ საფეხურიან კატალიზატორი, ხო? რომელიც ღირს 500-600 ევროს ეკვივალენტი და ინსტიტუტები მუშაობენ, რომ მან ეს CO 5-ავი აი დაიყვანოს, გარდაქმნას CO-ად, ანუ ნახშირორჟანგად. ამას ჭრიან და 100 ლარად აღარებენ ელიავას ბაზრობას. აი ამას ხომ ფიქრება უნდა რა, ამას ხომ არის, ну, ალბათ უფრო მეტი მუშაობა არის საჭირო, მათ შორის ვამბობ არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, რომ და რაში გამოიხატება ეს ყველა? ერთ რამდენიმე ციფს მოვა. მე მივმართე ჯანდაცვის სამინისტროს კონკრეტული შეკითხვა. აი ამ გამონაბოლქში არსებული ეს თაიგული ტოქსიკური ნივთიერებების კეთი რა კონკრეტულ დაავადებებს იწვევს? ნუ ეს არის ნახშირწყალბადები, ბენზინის ოთხი, ძინე ლითონები, ტყვიას შეიცავს გარკვეული დოზი, თქვენ იცით. გოგირდ წყალბადები ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ამ დიზელის საწვავად.
მიიღე პასუხი ასეთნაირი, რომ კონკრეტულ აი ეს ნიტიერება რა დაავადებას იწვევს და სამწუხაროდ ეს აისახება ყოველწლიურ ონკოლოგიური საავადმყოფოში ახალი მიმართვების სტატისტიკაში. ესე იგი, ყოველ წელიწადს ონკოლოგიურ საავადმყოფოს აკითხავს 8,000-10,000 ახალი პაციენტი. ამათი იმ ხარისხის კონსულტაციას. მათა ყველა დაიწყოს. რაც მთავარია, ხო? ეს ონკოლოგიური დაავადება როგორც ხალხში უწოდებენ, კიბო, ხო? ინტერნეტ გაახალგაზრდა, რომ სამწუხაროდ დღიარ გავა, რომ მორბენალისტრი კომი ამახოთ, რომ ამა თუ იმ ბავშვს ასრაფოთებს საჭიროება თქვენი ცდვა ძვლის ტვინის გადარეს ართული ოპერაცია და უმეტესწილად ეს ევროპაში ხორციელდება და სასაფოთო საჭიროება თანხა და აგარიშე. ეს თავისი ციდა შემთხვევით ამბობენ. ამას კონკრეტული მიზეზი და ეს არის გამონაბოლქვი. ჩვენ განსაკუთრებით ჩვენი დედაქალაქისთვის ეს კრიმინალური საკითხი გამონაბოლქვში არსებული ტოქსიკური ნივთიერება. ეს ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევაა ჩვენი დედაქალაქისთვის. მე მინდა რომ დავასრულო და შემდგომ გადავიდეთ კითხვა-პასუხის რეჟიმში, მაგრამ ეხლა თლათ ეხლა ესეთი სალექციო ტონი რო არის, ხო, მე მინდა აქედან რომ წახვალთ, ხო, ერთი წამის ესე ვთქვათ, მნიშვნელობაზე გესაუბროთ. მე დავინახე რომ 80%-ზე მეტი საჭეს უძლებს. და რა არის ეს ერთი წამი? ერთი წამი გახლავთ ის დრო, რაც დადგენილია რეაქციის დრო ქვია ამას, ანუ თქვენ იცით რომ აი ეს ავტომობილი, რომელიც აცეტილიდან უნდა გაშენდეს ცეცხლში, ხო? ძღოლს სჭირდება ძალიან პატარა დრო, რომ ასე ვთქვათ, გადახარშოს, გაისიგძე გამოს ის საფრთხე, ტვინის შესაბამისმა ნახევარსფერო, მიცეს დავალება ფეხსო, ვთქვათ, ამ უნდა დაამუხრუჩოს. შემდგომ სჭირდება დრო, ამ მუხრუჩრო მომიდეს მუშა მდგომარეობაში და დაიწყოს ავტომობილმა დამუხრუჩება. აი ამ ფიქრის დროს რა ქვია გამახსენეთ? რეაქციის დრო, ხო? ხოლო ბეზეტილი და ცეცეტილამ ეს უკვე ინტენსიური გამოხურჩების პერიოდია. ამ ანძილს რა ქვია თუ გამახსენებთ? სამოხურჩება. აი ამ ორივეს ჯარს რა ქვია აბა ბარემეგეს გემახსოვრდა? გასაჩერებელი მანძილი. ანუ გასაჩერებელი მანძილი შედგება რეაქციის დროსგან და საკუთრივ სამოხურჩო. აი ეს გას აი ეს რეაქციის დრო ერთ წამში რა ხდება ერთ წამში. მაგალითად ავტომობილი მიდის ძალიან უწინარი სიჩქარე. აი 72 კმ/სთ სიჩქარე. თქვენი აზრით თქვენ ხართ ხო ბაქა? აი 72 კმ/სთ სიჩქარით რომ მიდის ავტომობილი. აი თქვენი აზრით წამში რამდენ მეტრს გადის? 5 მეტრი, 7, 3, 10. 72 კმ/სთ სიჩქარე. დიახ, დიახ. დაახლოებით. ნუ რამდენი დაახლოებით? თქვენი ვარაუდით, ახლა 72-ზე რა წამში რამდენი მეტრი გაიყო? 10, 5. სხვა ვერსია? 20. 20. 20 მეტრი. აი უწინარი სიჩქარით ზოგი 3 მეტრს ამბობს. 72 კმ/სთ სიჩქარე. კილომეტრსაც სიჩქარე. ეს არის 1000 კილომეტრი, 1000 მეტრი, ხოლო საათში არის 3600 წამი. თუ ეს შეგვეცავთ, უბრალოდ შეგვეცება, ეს გამოვა ზუსტად 5 გადოლებული. ხან როგორცაა 15-ზე გავაბრალოთ, შეგვეცება კიდევ და 5 გავაბრალოთ 20 მეტრი წამში. 20 მეტრი, ანუ ეხლა რა არის ეს ერთი წამი? 72-ით მიდიხარ თქვენისთან კალკულატორი საპარადგენოდ, მაგრამ განსაკუთრებით რაში შემშენებული ვყავართ. ესე იგი, დახედა SMS და თვალეთ დახედა ერთი წამი ამ დროს არის მკვდარი ზონა, რომელსაც თქვენ აღარ აკონტროლებთ. აი ეს ის ერთი წამია, როდესაც თქვენ გინახავთ, რომ
მერტო ყოლა დაიფავს, აი ამ დესაც. მანქანა მიცურავს, მიცურავს და აი 1-2 მეტრი არ გვაქვს და მაინც აჭახი. აი ეს სწორედ აი ამ პერიოდში თქვენს მიერ ყურადღების სხვა რაღაცაზე გადატანის ეტაპი. კარგი, ერთი უბედურებაა რომ მოისმინე, მაგრამ მეორე უბედურებაა რა გჭირთ SMS-ი რომ არ გააკეთე SMS-ი კი არა უკაცრავად. SMS-ი როგორ? მამაკაცები ჩვევა მაგას. უფრო დიდი უბედურება. ну рау вот ასე რომ ეგი არა ეხლა ვითომ ნება დართეს ნება დართეს და ჩვენს საჩვენებს საავტომობილო ფედერაციის ეს საჩვენებელ სახალისო ექსპერიმენტებს თავაზობთ რომ ადამიანმა ეს თვითონ შეიმეცნოს და დაინახოს აი რას ვაკეთებ ადამიანს ეს პრობლემა ის კი არა ხო ხელი აქ დაკავა ყურადღების ნაწილი მიაქვს, იმიტომ ადეკვატური რაღაც უნდა უპასუხო, რასაც გეკითხება, რა და ყურადღების ნაწილი მიაქვს. აი ეს არის ყველაზე ცუდი და ჩვენ ესეც შეიძლება ვატარებთ ხოლმე, რომ ჩვეულებრივ გაივლის ავტომობილი და ამის, ну, აჩვენა თქვა 15 წამი. ამის შემდგომ ჩვენ ვეუბნებით, რომ დაიკავოს ეს ტელეფონი და ну, ასე თქო, კავშირდებათ ერთმანეთთან, რა. როგორც წესი, ესე იგი თითქმის არც ერთი აი კონუს შეეწოდებინ ფიშკას მთელ სატოვებს ხოლმე ლაწავოს საუტეხოს ხოლმე. ანუ ეს არის ნათელი დადასტურება, როგორც პრაქტიკოსი გეუბნებით, რომ იცოდეთ ერთი წამის ფასი, იცოდეთ თქვენი ყურადღების, ასე თქვა, აი არ უნდა და ის კი არა ხმამაღლა მუსიკა, ნუ ახლა მე არის მუსიკის აწევა, ანუ შემესმის რა რაღაც ამინდი მოისმინო, რაღაც მიმდინარე, რაღაც გზებზე რა მდგომარეობა რა. მაგრამ მუსიკაში ახლა და ნირვანაში დადასტურება ავტომობილში და რაღაც სპეციალურ ნუ ეს ამერც ეს არის ძალიან სახი. ასევე ნუ აღარაფერს ვაკეთებ მესიჯობაზე და რაღაცები. ის კი არა და ძალიან ბევრი ხო? ისეთი საუბარი იცის. თუმცა ჩვენ ქართველებმა ისეთი ექსპანსიო რაღაც ისეთი ჩართული არც კი შეიძლება ძღოლთან ამის თავი. ჩვენ რატომღაც ყველაფერს ძღოლს აკიდებთ ხოლმე, მაგრამ ძღოლის გვერდზე ხანდახან ისეთი საუბარი მიდის და ისეთი გარჩევა მიდის, რაღაც რომ არ შეიძლება. მით უმეტეს ამ ჩვენი მოძრაობის, ასე ვთქვათ, ესეთი ინტენსივობის პირობებში. ეს აქ ძალიან კიდე საკითხები მაქვს ჩამოწერილი, მაგრამ მე მირჩევნია რომ ეხლა დავასრულო ჩემი გამოსვლა და სიამოვნებით კითხვა პასუხის რეჟიმზე გადავიდე. დიდი მადლობა. დაბადებით.